მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო შეიძლება ბოლო არა და მეორე აღმოჩნდეს, სამწუხაროდა ესე მოხდა. და ყველაფერს გაიგებთ ვიდეოს მსვლელობის დროს და ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ არ გადაახვიოთ და ბოლომდე უყუროთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ბევრ რამეს აეხება ფარდა, ნუ ალბათ სახეზე მამჩნევთ რომ დამწუხრებული ვარ ძალიან, შეშფოთებული, აღშფოთებული, მოკლედ სევდას მიცემული, არ ვიცი მოკლედ რა ძგნათ ის დაარქვით. არ არის დამაჯერებელი სახე. ესე. აიო. ხოდა მოკლედ ახლა გეტყვით რა ხდება რა. იცით ალბათ, ან ვინც არ იცით ახლა გაიგებთ, რომ ტარდება დარდება წინა საახალწლო რაღარი და საახალწლო გათამაშება. შვიდათ ეს ნერვული შემოტევებია, მეგობრებო, არ შეიმჩნევთ. ტარდება საახალწლო გათამაშება, სადაც თამაშდება უახლესი ვაშლი, კაი ესეთი ვაშლი, ტკბილი. კაი ვაშლი თამაშდება, მეგობრებო. სურათს აქვს ამ ჩავსვამ ნახავ, თქვენ თვითონ გაგიჩნდებით ესეთია. ხო. და მოკლედ, ნუ რა თქმა უნდა, მე ვიღე მონაწილეობას ამ გათამაშებაში. რატომაც არა, მეგობრებო, რატომაც არა. ამ გათამაშებაში რატომაც არ უნდა მივიღო მონაწილეობა და ისე დაემთხვა, მაგრამ არ მგონია რომ ეს დამთხვევა იყოს, მეგობრებო, ამას ახლა გაიგებ თქვენ თუ რატო არ მგონია რომ დამთხვევა. ნუ არც თქვენ არ გეგონებათ, დარწმუნებული ვარ. ჩემთან ერთად მონაწილეობას იღებს ვინ? აბა. ლაშა, კაცი რომელიც მეგობრად ვთვლიდი, რომელსაც მეგობრად ვთვლიდი, ჩემთან ერთად იღებს გათამაშებაში მონაწილეობას, მეგობრებო. აი. თქვენსაც გაუგდნით ხო? აი, ცუდი გეხვეწებით, ცუდი გეხვეწებით. აი, ვაი, ცაი. გადაცოლეთ მე თქვენ. აი, ესე. აი, ვერ უბალავ ემოციებს, მეგობრებო, რა დება პატიეთ. არა ბიჭო, არ გამომდის მაო, აი ეს არ არის აი ჰოლივუდში ბიჭო, ტყუბავთ კი არ ამბობენ, უნიჭიერესი ხალხია ბიჭო, არა მე არ გამ, ალბათ წლების განმავლობაში რავი პრაქტიკაში მაინც გაჭდება და მოვა რა თავი ისეთ ყო პრაქტიკა ყველაფერი, მეგობრებო, მოგეხსენებათ. კარგი, დაუბრუნდეთ ემას ახლა. ესე იგი, ლაშა იღებს გათამაშებაში მონაწილეობას, კაცი რომელსაც მე ვაპიარებდი. სათეზაოდ მთხოვა, წავყევი ძმო, ბასი დავაჭერინე. კროსბარს გავარტყათო, გავარტყით. ვლოგები მოხოდოთო, მოხოდეთ. საპასუხოთ რა? მიშლის ხელს ვაშლის მოგებაში, მეგობრებო. აი ხლა ეს кайსაქციელია თქვენი აზრით. ა? კაცმა მთხოვა, აი თევზაობით რა, გაუთავდა ძუა. შუა თევზაობის დროს და მთხოვა, ომარ ძუა ხო არ გექნებაო? დაუფიქრებლად ეგრევე ჩემი ძუა მივეცი, მეგობრებო, და ჩემი ძუით ამოიყვანა თევზი. ესე იგი, ლაშა, შენ ჩემ ძუას პატივს არ წემ ბიჭო. რა ჩემ ძუას არცემ შენ ჩემ ძუას პატივს, ნო, არა. გწხენოდეს, ეს არის დიდი სიცხვილი ძალიან. ან საიდან აგროვებს ამ ხმებს ბიჭო? არ ვიცი, ეტყობა ბიჭო, რაღაც ყიდულობს ეტყობა ხმებს, ან არ ვიცი საიდან, ვინ, როგორ. თქვენ ახლა ყველაფერს გაიგებთ, მეგობრებო, ჯერ როგორ ვითარდებოდა მოვლენები აქ. მოგასმენინებთ ლაშვარდის მიერ გამოგზავნილ ვოისებს, რო გონიათ მაგარი კაცი არის ლაშაო. აი ახლა ნახავთ ლაშას ნამდვილ სახეს. მე დასამალი არაფერი არ მაქვს. ყველაფერს გამოააშკარავებ. ყველაფერს. ამას წინათ დამადგა უბანში, მეგობრებო, როს რო ისით მოვიდა რაღაცა იქ, ხვდებით. Ну, უნდა დამითმო რა ეს ვაშლიო, მეგობრებო. უნდა დამითმო, ну, პატივი მეციო რაღაცაო. ესე იგი, უყურეთ ბიჭო, ჩემ პიარს არაფრად არ აგდებს, ჩემ ძუას არაფრად არ აგდებს. და კიდე მეუნება ვაშლი დამითმეო. აი, როგორ უნდა მოვითმინო ეს, მეგობრებო? რა თქმა უნდა, მე არ დაუთმობ ვაშლს. თან მით უმეტეს ბიჭო, ვაშლების ბიზნესი აქ.
რაღაც უნდა ეს ახალი ვაშლი. მე რა მინდა? მინდა. მე მინდა ვაშლი. მე მინდა, იმას არ. ხო. ესე იგი, ეხლა გადავიდეთ. ეხლა გაჩვენეთ ლაშა, ლაშა, მოიცა ძმაო. კი მთხოვდა, არა, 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 ჩვენ ვარავისო ძმობას გაფიცებო, მაგრამ ძმობა აღარ არის ჩვენ შორის, მო. მორჩა. მორჩა გათავდა. სადავარ. უყურეთ. ბანო, შენ პატევის თემას მე რაღაცნაირად გადავიხდი, რა. Просто ეს უნდა დამითმო რა. გადაიხდეს. ა? იმ დღესაც ხო ვიბაზეთ, ამოსული რო ვიყავი რა. აი, ოგეუნებოდი, იყო ამოსული. ო, გაროჩე ეს ჩემია რა. შენი არა ის არის. ხო და რავი, მე მგონი გასატეხი არაფერი არაა რა, ძმა უაკ რა. და თან ხო იცი ბიჭო, ახლა ვაშლებზე დახამებული კი არ. აბა კი. ვარდა რამე, პროსტა აი პრინციპის ამბავია რა, იმინა, იმინა ეგ ვაშლი მინდა რა. თორე აგერ ჩემ ძველ ვაშლებს გაგატან ძმა, ცოტა. ძველები მეცა მაქვს თო, აჰა და წაიღე ბიჭო, ძველ ვაშ აი კიდე რო ყოფნის იჭმევა რა. კიდე რო ყოფნის ბიჭო, აი კიდე რო ყოფნის მეგობრებო, აი ეს არ ვიცი რა დავარქო, სინაგლე თუ არ ვიცი რა დავარქო, ძველ ვაშლებს გაგატანო მეგობრებო. გენაცვლით, გაიტაცვათ, დაცვათ. ძველ ვაშლებს გაგატანო მეგობრებო. აი არ ვიცი უპატივცემულობა, აი თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ მეგობრებო, ეხლა ღირს თუ არა, აი ვის უნდა დაულაიქოთ უფრო სწორედ სურათი და ვის უნდა დაუდგეთ გათამაშებაში გვერდით. აი ეს არის ჩემი სურათი მეგობრებო, აქ გამოჩნდება, არ ვიცი, აქ ან აქ. ჩემი უდიდესი თხოვნა იქნება დაალაიქოთ ეს ვიდეო. Ну, ვიდეოს რო ალაიქებთ, ავტომატურად სურათიც, ასე ვთქვათ, სურათსაც ლაიქები ემატება მეგობრებო და ну, თქვენი ძალიან დიდი იმედი მაქვს, მოკლედ მეგობრებო, იმედია მოვიგებ. Ну, თუ მოვიგებ, ბოლო არ იქნება ეს ვიდეო. თუ არ მოვიგებ, მაინც არ იქნება ბოლო, მაგრამ იმიტომ თქვი რომ ბოლოს ბოლო არა და მეორე ვიდეო მეთქი რომ მაინც ახლა ვიდეოში ცოტა სევდა შემომეტანა, ну ხო ხდებით, ესე ხდება ხოლმე ზოგადად. და რა ვიცი მეგობრებო, აი რაღა დავამატო, არ ვიცი, აი გაოგნებული ვარ მართლა, აი ბურუში ვარ რაღაც, აი ვერ ვაზროვნებ კიდევ კარგად. არ მოველოდი მე ლაშასგან ესეთ საქციელს, არ მოველოდი მეგობრებო. ბიჭო, მე ის კი არ შურს რო აქ ბიზნესი აქ მეთქი ვახსენე მეგობრებო, ვაშლების ბიზნესი, ხო? ბიჭო, აქ ღმერთმა მოახმაროს. არც ვაყვედრი, ბიჭო, გავაპიარე, გავაპიარე, კროსბას გაარტყა ღმერთმა შეარგოს. ის ბასი დავიჭირე, ძუაც ღმერთმა შეარგოს, მაგრამ ბიჭო, გათამაშებაში მე რო ვიღებ მონაწილეობას, უნდა გაიწიო და დამითმო ადგილი. აი ეგ არის კაცობა. უნდა გამატარო. რატო? არ ვიცი, უბრალოდ ეგრე მინდა მე. ხოხდებით. მაგრამ ისიც მაგარია ბიჭო, აი იმასაც რა თუნდა ეს ვაშლი. აი მითხარით, რა თუნდა ეს ვაშლი იმასაც. ისიც მაგარია რა. ყოლას ფიცა, ღირს ახლა ამდენ რამეთ. დამითმე და დამთავრდება რა ეს ყოლაფერი თო. არა. მოკლედ, აი ეს ნენდელა უკვე დასასრულისკენ, ასე ვთქვათ. წავიდა ჩვენი ვიდეო და ვიდეოს ბოლოს მინდა ну, то, რა თქმა უნდა, მოვიგებ 20000 ლარიან ვაშლს, რა თქმა უნდა, გავათამაშებ აი ესეთ მშვენიერ караკს. Ну, ეს არ გეგონათ, უბრალო караკი ჯერ ნახეთ როგორ ფორმაშია. უკანა ესეთი დახაზულია, შეგიძლიათ გამოიყენოთ სახაზავად, არ ვიცი, იქ გეომეტრია, იქ სახში სადღაც სადღაც დაგჭირდებათ გაზომვა, გამოზომა. Ну, ეგ თქვენ თუ მოუძებნით ახლა გამოყენებას, მეგობრებო. და ესეთი, ну, მოკლედ ესეთი მშვენიერი араки. არ გეგონოთ რომ გარეთიდება, მაცი ვარ შეშებდება, რა თქმა უნდა, რომ არ დადნეს. ასე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეგობრებო, იმედია გამიგებთ, იმედია გაიგებთ ყველაფერს, ისე როგორც მინდოდა რომ გადმომეცა, მაგრამ მაინც მიჭირს ამ თემაზე საუბარი. დიდი მადლობა ყოველას ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. აბა, კარგად. ვიდეოს მორალი.